ზურა მენაღარიშვილი იქნება ჩვენი სტუმარი აღმოსავლეთმცოდნე, ახლო აღმოსავლეთის პოლიტიკის მიმომხილველი, საერთაშორისო ურთიერთობების მიმომხილველი. თუმცა პრინციპში სანამ გადავალთ ზურასთან საუბარზე, სირიაზე ვთქვათ, ორიოდე სიტყვა ინდრავს ამ რეგიონზე მიდის ყოველთვის საუბარი. ჩემი აზრით, რაც უნდა ვიცოდეთ ყველამ, არის ის, რომ არაფერი კარგ ზარ გვიქადის ჩვენ სამეზობლოში სამხედრო კონფლიქტი და ამიტომ ჩვენმა გადაცემამ მათ შორის გადავწყვიტეთ, რომ მეტი ყურადღება დავუთმოთ ჩვენს რეგიონში მიმდინარე მოვლენებს, რომ მეტი ინფორმაცია გქონდეს. ზურა, მე მგონი უკვე ხაზზეა, ხო? ზურა, მოგესალმებით, გესმის ჩვენი ხო? გამარჯობათ, მოგესალმებით. გამარჯობა ზურა, სანამ უშუალოდ დღევანდელ თემაზე გადავიდოდეთ, თემის შესავალი გავაკეთოთ და მიმოვიხილოთ სირიის დემოკრატიული ძალების SDF-ის როლი ისლამური სახელმწიფოს დამარცხებაში და ზოგადად SDF-ში ქურთთა პოზიციების შესახებ რა როლი შეასრულეს მათ. მოგესალმებით, კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მოწვევისათვის. სანამ უშუალოდ საკითხზე გადავალ, მინდა აუცილებლად გამოხატო ჩემი სოლიდარობა და მხარდაჭერა აჭარის ტელევიზიისადმი და უფრო კონკრეტულად ჰეშტეგის ჯგუფისადმი. ასე რომ ჩემ მხარდაჭერა თქვენ. რაც შეეხება თვითონ სირიას, დიდი მადლობა ზურა მხარდაჭერისთვის, ვაფასებთ და შორიდან დავიწყოთ. დღესდღეობით, ესე იგი, სირია გაყოფილია დაახლოებით სამ ძირითად ნაწილად. ეს გახლავთ ასადის მიერ კონტროლირებადი დიდი ტერიტორია, თურქული სახელმწიფოს მიერ მხარდაჭერილი რაღაც მილიციებისა და ამოხებულების მიერ შეკრული ტერიტორია ქვეყნის ჩრდილოეთ ნაწილში და ასევე სიდიდით მეორე ყველაზე დიდი ქურთების მიერ კონტროლირებადი ჩრდილოეთ სირია. სწორედ ამ ტერიტორიებს აკონტროლებენ ეგრეთ წოდებული სირიის დემოკრატიული ძალები, რომელშიც წამყვანი ადგილი, რა თქმა უნდა, ქურთებს უჭირავთ. ეს გახლავთ ერთგვარი კონფედერაცია, რომელშიც როგორც ვთქვი, თავარი ადგილი ქურთებს აქვს, თუმცა გარდა ამისა შედიან არაბებიც და სხვა ადგილობრივი ტომებიც. მოგეხსენებათ, რომ ეს ტერიტორია ძირითადად ტრაიბალური მოწყობისაა და ამდენად იგი მოიცავს გარკვეულ ტომებს. რაც შეეხება ხევანდელ, ასე ვთქვათ, საუბრო თემას, როგორც მიმდინარე პროცესებს სირიაში, შემილია ხო ეს, ანუ ამას ეს ეხება იმ ეს მინით მიიპყრო ახალი ყურადღება ამ სირიის კონფლიქტმა, რომ მოგეხსენებათ, თურქეთმა უკვე ოფიციალურად დაადასტურა, რომ ის აპირებს ქვეყნის ჩრდილოეთ ნაწილში განახორციელოს ახალი ოპერაცია და აღადგინოს ქართული სტატუს კვო, რაც მას სჭირდება, და ესე ვთქვათ, საკუთარი გავლენები განავრცოს ქვეყნის ჩრდილოეთ ნაწილში. ამას გარკვეულწილად რამდენიმე ფაქტი შეიძლება მოუძებნოთ ახსნა. პირველი და ყველაზე მნიშვნელოვანი ფაქტის, რომ თურქეთისათვის ეროვნულ ინტერესს წარმოადგენს საკუთარი სუვერენიტეტისა და ქვეყნის მთლიანობის დაცვა და იქ ერთგვარ წნეხს განიცდის სირიის ჩრდილოეთში არსებული ქურთებისაგან. მოგეხსენებათ, მას აქვს კონფლიქტი ქურთისტანის კომუნისტურ პარტიასთან და როგორც თურქეთი აცხადებს, სწორედ ეს სირიის დემოკრატიული ძალები ძირითადად არიან ქურთისტანის კომუნისტური პარტია და არა თქვათ რაღაცა დემოკრატიული ძალები სინამდვილეში. სწორედ აი ამ ბიზნესის გამო მან გადაწყვიტა, რომ შექმნას გარკვეული დემილიტარიზებული ზონა სირიის ჩრდილოეთში. ეს ერთი მხრივ იქნება გარკვეული ბუფერი თურქეთსა და დანარჩენ ქურთებს და სირიას შორის, თუმცა ასევე არ უნდა დაგვავიწყდეს ის, რომ თურქეთს ეს ტერიტორია შეუძლია გამოიყენოს ძალიან სარფიანად იმ კუთხით, რომ მას შეუძლია სირიიდან წასული ძალიან ბევრი ტოლველი თურქეთის ტერიტორიაზე, რომელიც დღეს იმყოფება, გადაასახლოს სირიაში და ეს ამით გარკვეულ, ესე ვთქვათ, ეროვნულ პროექტებს ახორციელებს, რომ თურქეთი შედარებით ნაკლებ ტოლვის მიიღებს სირიისგან და ეს გარკვეულწილად აისახება კიდევაც თავის საარჩევნო კამპანიაში. ჩვენ ნახეთ პრეზიდენტ დონალდ ტრამპის განცხადება, განცხადება ტვიტი ვნახეთ დონალდ ტრამპის, როგორც ჩვევია ხოლმე, საკმაოდ ისეთი ხისტი, გაუგებრად მკაცრი ტვიტი, რომ თუ ერდოღანი მიიღებს გადაწყვეტილებას, რომ დაიწყოს რაიმე ტიპის სამხედრო კამპანია, მაშინ ის მზადა თურქეთის ეკონომიკა სრულად გაანადგუროს, რაც ადრეც გაუკეთებია, ხო, რაღაც ისეთი პათოსი იყო ამ ტვიტში. შენი აზრით, მსგავსი განცხადება საკმარისია იმისთვის, რომ თურქეთი შეაკავოს ქურთების ძინაამდე სამხედრო კამპანიისგან, თუ პირიქით შეიძლება იმოქმედოს, რომ რაღაც კატეგორიული ტონის გამო გაბრაზებულმა ერდოღანმა
სპეციალურად სხვა ნაბიჯები გადადგეს. თურქეთის შემთხვევაში ეს კამპანია გუშინდა დღეს არ დაგეგმილა, ეს გახლავთ ძალიან დიდი ასე ვთქვათ წლების შედეგი, რომ თურქეთის სახელმწიფო ცდილობს საკუთარი ასე ვთქვათ საზღვრების დაცვას. რაც ეხება და ეს ლოგიკა რა თქმა უნდა უფრო ადრე დაიწყო ვიდრე ტრამპი მოვიდა და ხელისუფლებაში, თუმცა დღეს აქვს შესაძლებლობა თურქეთის სახელმწიფოს და დღეს ახორციელებს. რაც ეხება ტრამპის ტვიტს, მე მგონი ტრამპი გულისხმობდა იმას, რომ თუ თურქეთი გადაწდება იმ ლიმიტებს, რომელიც მათ დაუწესა პრეზიდენტს სატელეფონო საუბრის დროს, იგი ამ შემთხვევაში დაიწყებდა ვთქვათ თურქეთის ეკონომიკის განადგურებას. ამიტომ ეს არის ძალიან ბუნდოვანი და ეს ტვიტიც ჩემი აზრით გამომდინარეობს იმ ძალიან დიდი კრიტიკის შედეგად, რაც ვთქვათ ამერიკაში იგივე რესპუბლიკური პარტიიდან, იგივე ლიბერალების მხრიდან, იგივე დემოკრატების მხრიდან კრიტიკას მოყვა და იგი არ არის ვთქვათ პირდაპირ ხისტი მუხარა ერდოღანისადმი. არამედ ეს არის ერთგვარად საკუთარი შიდა პოლიტიკისთვის გამიზნული თვითი სინამდვილეში, უფრო სწორად ესე ვთქვათ პოსტი, გასაგები რო იყოს, თუმცა სინამდვილეში იგი არ გულისხმობს, რომ აუცილებლად შეაჩერებს ვთქვათ და თურქეთის წინსვლას ქურთის ჩრდილოეთ სირიაში. მეტიც მან ესე ვთქვათ უკვე გასცა ესე ვთქვათ განკარგულება, რომ ამერიკის გარკვეულმა ჯარებმა დატოვებინ ისინი უკვე ჩრდილოეთ სირიის ტერიტორიას და სწორედ აი ამას მოყვება შემდგომში სახმელეთო ოპერაციის დაწყება, როგორც არის ეს ტექნიკური ხასიათია, ჯერჯერობით თურქეთი მხოლოდ საჰაერო დარტყმებს ახორციელებს, თუმცა მას შემდგომ რაც მათ ექნებათ ის გარანტიები, რომ უკვე შეუძლიათ სახმელეთო ოპერაციის დაწყება, სავარაუდოდ დიდი შანსით სახმელეთო ოპერაციას დაიწყება. და საინტერესოა ტაქტიკაც, ისევე როგორც აფრინის შემთხვევაში სმენელს შევახსენებ, რომ ეს მეორე ანკლავი გახლავთ ქურთული, რომელიც ასევე ჩრდილო დასავლეთ ნაწილში მდებარეობს სირიის. ამ შემთხვევაშიც სირიის ესე ვთქვათ ამბოხებულები, ნაკლებად ცეკულარული ძალები, რომლებიც თურქული გამანების ქვეშ იმყოფებიან, ისინი მიიღებენ ძირითად მონაწილეობას, ხოლო თურქული რეგულარული არმია სავარაუდოდ ნაკლებად იქნება, თუმცა შეიძლება აფრინზე უფრო მეტად, თუმცა მათთან შედარებით უფრო ნაკლებად იქნება წარმოდგენილი. ზურაბ, მართალია ამერიკის შეერთებული შტატები გადის, მაგრამ რას უნდა ველოდოთ სხვა დასავლური ქვეყნებისგან? ისინიც მიატოვებენ, ასე ვთქვათ, მოკავშირეებს. ძალიან დიდი მადლობა ამ შეკითხვისთვის. დასავლურ ქვეყნებს ცოტა მოგვიანებით უპასუხებ, თუმცა ამერიკის შეერთებული შტატების გასვლა კონკრეტულად აი ამ რეგიონიდან, რაზეც ჩვენ გვაქვს საუბარი, გულისხმობს, რომ იქნება გარკვეული ძალის ვაკუუმი, თუმცა მოგეხსენებათ, აი ესეთ შემთხვევებში, როდესაც არსებობს ხისტი დაპირისპირება, ძალის ვაკუუმი ძალიან სწრაფად ესე ვთქვათ იცვლება და ჩვენ უნდა მოველოდოთ იმას, რომ აი ამ გარკვეული ესეთი ქვეყნები, როგორიც არიან მაგალითად რუსეთი, ირანი, ისინი შეეცდებიან, რომ ეს ვაკუუმი შეავსონ. თუმცა აქვე არ უნდა დაგვავიწყდეს ის, რომ შექმნილ სიტუაციაში, როდესაც ასადის რეჟიმი პრაქტიკულად მეტოქის გარეშეა დარჩენილი, თუ არ ჩავთვლით გარკვეულ ამბოხებულ ჯგუფებს, ქურთების უფრო მეტად დასუსტება გრძელვადიან პერსპექტივაში ნიშნავს იგივე რუსეთისა და იგივე ირანის გაძლიერებას. თუმცა რაც შეეხება სხვა ევროპულ ქვეყნებს, დღეს ესპანეთმა გამოაცხადა, რომ იგი მხარს უჭერს თურქეთის ინტერვენციას, თუმცა ამას გასაგები მიზეზები აქვს. მოგეხსენებათ, რომ ესპანეთშიც არსებობს ესეთი სხვა სუვერენიტეტის ადმინის შესაძლებო პოტენციური საფრთხე, გულისხმობ კატალონიას და ამით არის ესპანეთმა ხაზი გაუსვა მის საგარეო პოლიტიკას. თუმცა რაც შეეხება სხვა ევროპულ ქვეყნებს, დიდი არსებობს მოლოდინი, რომ ისინი მინიმუმ დეკლარების დონეზე მაინც შეეცდებიან, რომ ვთქვათ არ მოხდეს რაიმე უფრო დიდი მასშტაბის კატასტროფა, ვიდრე შეიძლება სამხედრო ინტერვენცია იყოს. შენ ახსენე ძალის ვაკუუმი და პრინციპში გეთანხმები, ან ქურთები ეცდებიან, რომ მარტონი არ დარჩნენ, ხო, თურქული სახელმწიფოს წინააღმდეგ. ჩვენ ასევე ვნახეთ ლავროვის კომენტარი, ლავროვი არის ალკალიანის რუსი კოლეგა, რომელმაც ისაუბრა იმაზე, რომ ამერიკის შეერთებული შტატების განცხადებები არის ორაზროვანი და სხვადასხვა ხარეს ბუნდოვან სიგნალს აგზავნის, შეიძლება ასე ვთარგმნოთ. ეს განცხადება შეიძლება გამოიწვიოს ამან დესტაბილიზაცია რეგიონში ასეთ პირობებში. ჩვენ მქონდა სანდროსთანაც, სანდრო ბაკურაძესთანაც ეს კითხვა. თურქეთის როლი რეგიონში გაიზრდება თუ შემცირდება, იმიტომ რომ თუ რუსეთი როგორც დაინტერესებული მხარე მოძლიერდება რეგიონში, ვის აძლევს ეს ხელს? ირანის როლი რა იქნება? ცოტა უფრო დეტალურად რო შევიდეთ აი ამ ძალის ვაკუუმის თემაზე. ეს პრაქტიკულად შექმნილი სიტუაცია მეტნაკლებად ყველას აძლევს ხელს, გარდა ამერიკის შეერთებული შტატებისა, ჩემი აზრით, რა თქმა უნდა, თუ ამ მოცემულობიდან არ ვიცით ახლა მომავალში რა იქნება, მაგრამ ამ მოცემულობაში ეს ყველას აძლევს ხელს.
გარდა თქვათ ამერიკის შეერთებული შტატებისა, რუსეთს იმიტომ აძლევს, რომ იგი პრაქტიკულად იფორმებს სირიის ძალიან დიდ ნაწილს და იგი თქვათ უკვე ლეგიტიმაციას მოიპოვებს აქ. როდესაც ამბობთ რუსეთს, აქ რა უნდა ვიგულისხმოთ, ასევე ირანი, იმიტომ რომ ირანის კონკრეტულად იმ ტერიტორიაზე ფლობს გარკვეულ სამხედრო ბაზებს თუ გარკვეულ წარმომადგენლობებს, სადაც რუსეთი და თუ გავითვალისწინებთ დღეს მიმდინარე პროცესებს ერაყში და ლიბანში, ამ კონტექსტში უნდა მოვიაზროთ აუცილებლად სირიას და ეს ნიშნავს, რომ ირანის ინტერესები ძლიერდება ამ ქვეყანაში. რაც შეეხება თურქეს, რა თქმა უნდა, მისი წარმომადგენლობა იმ შემთხვევაში, თუ ეს ოპერაცია წარმატები დასრულდება მისთვის, იგი კიდევ უფრო მეტად იქნება ტერიტორიული თვალსაზრისით წარმოდგენილი სირიაში, ასევე იქნება პოლიტიკურად თუ სამხედრო კუთხით წარმოდგენილი და ეს, რა თქმა უნდა, მას აძლევს ძალიან დიდ შესაძლებლობას უკვე არამხოლოდ კონკრეტულად რეგიონის მასშტაბში იყოს ძალიან მნიშვნელოვანი და ანგარიშგასაწევი ძალა, არამედ სხვადასხვა, თქვათ, საერთაშორისო ორგანიზაციებში, იგივე ნატოში, თუ იგივე, თქვათ, სხვადასხვა ქვეყნებთან ურთიერთობაში ქონდეს მას გარკვეული ეგრეთ წოდებული კოზირები, რომელსაც მას გამოიყენებს, იმიტომ რომ იგი პრაქტიკულად, თუ ესე მოხდა, გააკონტროლებს პრაქტიკულად მთავარ არტერიას, ერთ-ერთ მთავარ არტერიას რეგიონში, რაც არსებობს. ამიტომ რასაკვირველია, ჩემი აზრით, თურქეთიც, რუსეთიცა და ირანიც გარკვეულ პოლიტიკურ და სამხედრო დივიდენდებს მოიპოვებენ და მოიპოვებენ დროთა განმავლობაში, თუმცა იგივე თქმა ამ კონკრეტული შემთხვევიდან ამერიკის შეერთებულ შტატებზე ნამდვილად გამიჭირდება. კიდევ ერთი კითხვა უნდა დაგისვათ აუცილებლად, პრინციპში ორი კითხვა უნდა დაგისვათ. პირველი კითხვა ეხება ჩვენ სანდროსთანაც ვახსენეთ SDF სპიკერის განცხადება, სირიის დემოკრატიული ძალების სპიკერის განცხადება, კინო გაბრიელმა თქვა, რომ ეგრეთ წოდებული ადამიანის ფარი დავდგებითო იქ და ილაპარაკა იმ ჰუმანიტარულ კატასტროფაზე, რომელიც შეიძლება მოხდეს თურქეთის ინტერვენციას, ელოდებით თუ არა, რომ მოვლენები შესაძლოა მსგავსად ტრაგიკულად განვითარდეს და არის თუ არა ხა თურქეთი მზად საერთაშორისო არენაზე იმისთვის, რომ გადადგას ისეთი ხისტი ნაბიჯები, რომლითაც მე თავის მართლება მოუწევს დიდი ალბათობით. კი, თურქეთს აუცილებლად მოუწევს თავის მართლება ყველა შემთხვევაში, იმიტომ რომ ეს პრაქტიკულად მართლა ნიშნავს, წარმოვიდგინოთ, რომ არის ძალიან დიდი სახელმწიფო, ასე ვთქვათ, გარკვეულ ძალას იყენებს ძალიან მცირე ჯგუფისადმი და რა თქმა უნდა პირველად მოლოდინები არსებობს, რომ უთანასწორო ბრძოლა იქნება, ამიტომ თურქეთს, რა თქმა უნდა, მოუწევს გარკვეული პასუხის გაცემა სხვადასხვა საერთაშორისო ორგანიზაციებს. რაც შეეხება ჰუმანიტარულ კატასტროფას, მე დროთა განმავლობაში ვეცნობი იგივე ადგილის მყოფი ადამიანების გამოქვეყნებული ინფორმაციას და რასაკვირველია, არის ამის შანსი, რომ იქნება, ვთქვათ, რაღაცა შეზღუდვები იგივე საკვებზე, მედიკამენტებზე და ასე შემდგომ, თუ ეს ოპერაცია, ვთქვათ, ინფორმებს მიიღებს, როგორც არის, ვთქვათ, დაანონსებული. ამიტომ რასაკვირველია, მოსალოდნელია, რომ იქნება გარკვეული ჰუმანიტარული, ნუ არ მინდა ეს სიტყვა გამოიყენე, ხო, ჰუმანიტარული კატასტროფა, თუმცა შესაძლებელია ნამდვილად და არ უნდა გამოირიცხოს. ამიტომ მართალი ბრძანდები, თურქეთ ძალიან დიდი პასუხისმგებლობის აღება მოუწევს საერთაშორისო საზოგადოების წინაშე. გავხსენებ იგივე კაიროში ახახან წლევანდელ გამოსვლას თურქეთის პრეზიდენტის, ჩემი შეფასებით იგი ცდილობდა, რომ გარკვეული ლიდერის სამართლიანი და სამართლიანობისათვის მებრძოლი ლიდერის სახით წარმოდგენილიყო მსოფლიო საზოგადოების წინაშე და ეს ნაბიჯი, თუ მას გარკვეული ძალიან დიდი გართულებები მოყვება, რაც გულისხმობს, ვთქვათ, სამხედრო სპეციალური ოპერაციის დროზე გვიან დასრულებას ან გარკვეულ, ვთქვათ, გართულებებს ჰუმანიტარული კუთხით, მაშინ მას, რა თქმა უნდა, ძალიან დიდი კითხვის ნიშანი დაისმევა, არც ახლა არაკლია, თუმცა გლობალურად იგი უფრო მის იმიჯი გაცილებით კიდევ უფრო დაზარალდება აი ამ ნაბიჯის შემდგომ. ზურავ, კიდევ ერთ კითხვას დაგისვამთ და დაგემშვიდობებით. რამდენად მზადა ქურთი მილიცია და SDF-ი თავი დაიცვას თურქული ინტერვენციისგან? როგორც წესი, ქურთები გამოირჩევიან ძალიან დიდი ბრძოლის უნარიანობით. ისინი პრაქტიკულად უკვე რამდენიმე ათწლეულია, რაც ომში არიან ჩართული და იბრძვიან, თუმცა აქ საკითხი დგას შემდგომნაირად, ვინ მოახდენს მათ მომარაგებას, იარაღით შევსებას და ასე შემდგომ. ამიტომ ეს ძალიან დიდ კითხვის ნიშანს იწვევს, იმიტომ რომ პრაქტიკულად ვინც აქამდე, ვთქვათ, შეიძლება მფარს უჭერდა ქურთებს, ისინი სავარაუდოდ ესე ღიად და ესე დიდი ძალებით მათ აღარ დაეხმარებიან, ამიტომ გარკვეულ გამძლეობის წინაშე დგას, ასე ვთქვათ,
ჩანასახობრივი ქურთული სახელმწიფო ჩრდილოეთ სირიაში, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ ეს პროტოსახელმწიფო და მათ აქვთ გარკვეული სახელმწიფოებრივი ჩანასახები. ამიტომ, რა თქმა უნდა, ძალიან დიდი გამოწვევა მათთვის ამ ეს თავის დაცვა. Ну, როარავის არ კონდეს გარკვეული ილუზია, რომ ქურთებმა შეიძლება რაღაცა ძალიან დიდი სიმამაცე გამოიჩინონ და დაამარცხონ თურქეთი, ესეც არ უნდა კონდეს, იმიტომ რომ დაგესმოდეს, რომ ერთხარეს არის ძალიან დიდი ძალა, ძალიან დიდი გამოცდილება თურქული სამხედრო მანქანა, მეორე მხარეს არის ნაკლებად კარგად შეიარაღებული, თუმცა ისტორიას ესეთი მაგალითებიც ახსოვს. Და დასასრულისთვის მინდა ვთქვა კიდევ ერთი რამ, ჩვენს მსმენელს დარწმუნებული ვარ, დეტალებში არ აინტერესებს ახლა ქურთული სახელმწიფოს ან ქურთული ძალების თქვა მდგომარეობა და თურქეთთან დაპირისპირება, უბრალოდ კარგია პარალელებს თუ გავავლებთ, შესაძლებელია იმ კუთხით, რომ ყოველთვის უნდა გვესმოდეს ჩვენაც და ჩვენი ქვეყნის სარსულიც და ათყოს ესეთია, რომ კი კარგია პარტნიორები, მხარდამჭერები, თუმცა ძირითადად ჩვენს თავზე უნდა იყოს დამოკიდებული და ჩვენი თავი თვე უნდა გავიტანოთ, ესე ვთქვათ, თავი თუ არა. თუ სხვაზე, აი ეს გამოცდილება შეიძლება ვისწავლოთ, თორე თუ სხვაზე ვიქნებით დამოკიდებული, შეიძლება საერთაშორისო პოლიტიკა ისეთია, რომ შეიძლება სხვის ინტერესებზე უფრო დაბლა დავდგეთ, ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ ჩვენი თავი ჩვენვე დავიცვათ. მადლობა. მადლობა ზურა, რომ იყავით ჩვენთან ერთად. აღმოსავლეთ ცოდნე და ახლო აღმოსავლეთის პოლიტიკის მიმომხილველი ზურა მენაღარიშვილი იყო ჩვენი Skype სტუმარი და საუბრობდით იმ მოვლენებზე, რომელიც მიმდინარეობს ახლა ჩვენს რეგიონში. ძალიან საინტერესოა ჩვენი ქვეყნისთვისაც. აუცილებლად ექნება გავლენა.